ჩვენ არ ვართ რა თქმა უნდა ჩვენი შედეგით ამ ეტაპზე კმაყოფილი. ვფიქრობთ რომ მეტი შეგვიძლია, მაგრამ ჩემი აზრით გუნჩი ამ ეტაპზე იმყოფება ორი განსხვავებული ნაკადი არის შედარებით გამოცდილი ბიჭები და ასევე არიან ახალი თაობის ბიჭები, რომლების შერწყმაც მიდის ამ ეტაპზე ერთმანეთთან და ფიქრობ, რომ ამის გამო არ გვაქვს ის სასურველი შედეგი, რაც უნდა ჰქონდეს. და ნახოთ, დიდი იმედი გვაქვს, რომ მეორე წრიდან უკეთესი შედეგი გვექნება. ყოჩებთან ვითამაშეთ, დავმარცხდით, მაგრამ პირველ წრესთან შედარებით უკვე დავინახეთ რაღაც წინ გადადგმულ ნაბიჯები და ვფიქრობ, რომ გავაუმჯობესებთ ჩვენ თამაშს და ძველ შედეგებს დაუბრუნდებით. Am წლის მიზანი რა გაქვს? Ციკო ანუ რაღაცა თუ არის ისეთი. Am წლის მიზანი გამომდინარე იქიდან, რომ მეშვიდე ადგილზე ვიმყოფებით, პირველ რიგში ექვსეულში გვინდა რომ შევიდეთ და პლეი-ოფში შემდეგ ნახოთ. შემდეგ ნახოთ. კი, ამ ეტაპზე ეს. ლაშა, ყოჩებში რა ხდება? ყოჩებში პირველი წრე ჩავატარეთ ნორმალურად, კარგად. მეორე ადგილზე დავამთავრეთ. ანუ შენ უყურე ფეხბურთში. მეორე ადგილზე დავასრულეთ პირველი წრე და მეორე წრეც დავიწყეთ გამარჯვებით, პრემიალური ქულით მოვიგეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და იყო რა თქმა უნდა ეხა რაღაც ხარვეზეები შეცდომები, მაგრამ პრემიით მოვიგეთ და ძალიან გახარებულები ვართ და მემზადებით შემდეგი თამაშისთვის. შემდეგ თამაშაც დიდი ალბათობით რომ გავიმარჯვებთ ხა. უბრალოდ პრემიალური ქულები მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ქულა დავაგროვოთ და გავიმყაროთ მეორე ადგილი, ესე რომ ვთქვათ რა, ჯერჯერობით. Ну, лашас азрс გავაგძელებ, რომ ну, ბლოკებად ყოფთ ხოლმე რა თამაშებს, ანუ რაღაც ეს ბლოკი გვაქვს, მაგალითად სამი თამაში. ლოკომოტივი, იუნკერები, ყაზბეგი და ну, მაქსიმალური ქულა თუ შეიძლება 15 ავიღოთ, ну, რაღაცა მიზანი დავისახეთ, რამოდენიმე ქულა შეგვიძლია ავიღოთ, ანუ რაღაც 14 თუ 13 ქონა, აღარ მახსოვს და ну, რა ვიცი, ბიჭები ხა შეიძლება არაზუსტ არ ვაქებ ხომ ეს რას ქვია ხა თამაშის მოედანზე, იმიტომ გავდივართ რომ თამაში მოვიგოთ და რა თქმა უნდა ერთმანეთს ვლოცავთ ხოლმე, მაგრამ აი მართლა რა არიცი, აუ ყოველას ვუტყვი ეს არ ამარტო თქვენ გეუბნებით, რომ როდესაც თქვენისგან მოდის რა ხედავს მოთამაშე, რომ აი შე რაღაცას მუშაობ, რაღაცას აკეთებ, ყოველთვის რაღაცას ცდილობ, ახალი ინფორმაცია მოუტანო, ხო? მოთამაშეც ახლა ცდილობს რომ თავის გაჩვენოს იქ. ანუ ეს ერთ გუნდათ მუშაობ, არა გვაქვს გაყოფილებებს, თელები ცალკე რაღაცას ვაკეთებთ, მოთამაშე თავის რაღაცა, რასაც მათრახით დავადგენთ, ის უნდა გააკეთოს. უფრო ეს ჯგუფური ვარჯიში და ჯგუფური მუშაობით კარგი გარემო იქნება იმის, რომ შემდეგ ერთად გვიხარია, ერთად ვაგებთ, ერთად წყის და ამიტომ ანუ არავის ბრალი არ არის თამაშის მოგება და წაგება და თუ ვიგებთ კიდე რა თქმა უნდა ერთად გვიხარია და ამიტომ რა ვიცი, მოხარული ვარ მართლა ხა პირველი წელია რაც წვლელობა დავიწყე და სულ ყოველთვის ჩემ თავში ვეძებ რამე ისე ხო არ ვაკეთებ, რამე ცუცს არ ვაკეთებ ხო რაღაც და იმიტომ რომ ხა მოთამაშე ვიყავი და არ მინდა ხა რასაც მე ვიძახოდი წვლელებზე რომ რაღაცა პრეტენზიები მქონდა, ხა ჩემზე ქონათ იგივე პრეტენზია რაც ამჟამად ვერ ხედავ და ეს რა შეხმატკილებულად კარგად არის ყველაფერი, არის კარგად კი შედეგიც მეკონა ხო შედეგიც რა თქმა უნდა საერთოდ ჩეჩი გამატებენ ხოლმე ბიჭები თუ არა შარშან უფრო მეტი ბუდიში და ეხა შემეზო უფრო მეტი მეღლიცინა ხო ეს რაღაცა საღლიცინურა ხო დავატორმოზე ხო აღარ წერ და